მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ გავაკეთოთ გაშლათ, თქვენ უკვე დიდი ხანია მთხოვთ, ამას უკვე ბევრჯერ მომწერეთ პირადშიც, უკვე მომწერეთ კომენტარებში, რომ გავაკეთოთ პაუზა თუ დასასრული. აბა ვნახოთ ახლა ჩვენ. პირველ რიგში მინდა ვნახო, ვიზე იქნება საუბარი, მერე ვნახოთ უკვე სიტუაცია გავარჩიოთ, როგორც ჩვენ ვიცით ხოლმე, ხო? Нахот визвиси кнеба дгэс, виз резонир дебат. Виз ак пауза туда сасрули, хам. Адар нахот. Вин мовида дгэс, чуэн там. На вере рогут холот из китхаби даусуат. Так, первали гос энергия, бичес энергия, да. Дгэс манара загавар чиот, манара исетиеро. Ковела перси сигуэт пэсру рагит храт. Метиру аршвей либа. Так. Угу. Ну, ახლა აქ რა ხდება, ნახეთ. ა გოგო როგორ ენერგიებში არის ახლა? ა საერთოდ თქვენ რო გითხრათ ახლა, აი კი თქვენ შორის ახლა არის აქ ესეთი მომენტი, რომ თქვა, ну, არასია მომენტი, მომენტი, მოდი ასე თქვა, რა, რა თქმა უნდა, იყო 1005-იანში, ну, ძალიან ზართულია რა ადამიანი. თქვენ შორის ახლა არის ცოტა სევდა, ასე რომ თქვა, თან ცოტა კი არა ძალიან კაი სევდა, მაგრამ აქ რა ხდება, იცით? აა Google Minds არ თითქოს რას ფიქრობს, იცით, რომ აი მინდა რომ ან ეს ურთიერთობა გადავედეს უკვე სხვა ეტაპზე, ან თვითონ აქ არჩეული უკვე რაღაც გზა, სადღაც უკვე როგორ არის, იცით, მიდის თითქოს. მიდის. Сад видит знак чехла. А, и батон. Изедрарис. А как висит икнеба эк ситуация. Роца и батон. Арис араса сиамо на моменте. Раткма унда да схвате, что ли сихла. Мец миყვარს астрологების მოსმენა, მე астрологи არა ვარ, მაგრამ ძალიან მიყვარს ჩემი კოლეგების მოსმენა და ეხლა რომ უკვე მთავრდება, ვინც ეხლა უყურებს ამ გაშლას, ხო? არის დაბნელების დერეფანი და სხვადასხვის შემიძლია გითხრათ, რომ რამდენიმე მოუსმინე და არის ესეთი სიტუაცია ეხლა, ვინც აი 26 მარტიდან 8 აპრილამდე მიდის ეს დერეფანი და ამ პერიოდში შეიძლება მოხდეს ესეთი მომენტები ცხოვრებაში, რომ რაც არ გჭირდება, ვინც არ გჭირდება, უკვე ვინც თავისი როლი უკვე დაასრულა, ის ადამიანები უკვე მიდიან ჩვენი ცხოვრებიდან და ამიტომ ეს უნდა მიიღოთ კი, მტკივნეულია რა თქმა უნდა, მაგრამ ვინც მე სულ მისმენს, თქვენ იცით მე სულ მაგას გეუბნებით ხოლმე, რომ არც ერთი ადამიანი არ შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, ყველა უბრალოდ და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორებიც, ეს არის ყველაზე а сиде злиери зала винс модис инстуц ро ჩვენ დაგвехмарос имаში რომ а შეიცვალოს ჩვენი სიტუაციები რა ანუ სული გაიზარდეს განვითარდეს და ეს არის ასეთი გაგიგიათ ალბათ სულების კონტრაქტი და როცა სული ну ადამიანი შემოდეს ჩვენ ცხოვრებაში ჩვენ გავდევართ რაღაც გზას, ეს გზა შეიძლება იყოს ზოგს, ზოგთან შეიძლება ერთი კვირა ზოგს, ახლა ერთი წელი ზოგს, ახლა 15 წელი, 30 წელი არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ გავდევართ რაღაც ჩვენ მომენტებს და როცა უკვე დასასრულს ვუახლოვდებით, ყველას აქვს დასასრული თავისი. და მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა როგორც ადამიანებს, ну, გვიჭირს მიღება, ხო, ამ ფაქტის. ფაქტი არის ფაქტი რა, ეს უკვე практикас гвачуენებს ჩვენ და იმიტომ რომ აქ ახლა ნახათ, მაგრამ რო გითხრათ რომ აი აქ გოგო არის თქვათ, ну, ან ცუდ ხასიათზე ან არა, არა. აქ თითქოს როგორ არის, მე ვირჩევ ჩემ თავს, მე ვირჩევ, ანუ აქ შეიძლება თქვენ ახლა ესეთი პიროვნება ხართ, ვინც იცის თქვათ ეს კარმის კანონები და ეს სამყაროს კანონები და ну ან უკვე შეიძლება ну არის ზოგიერთი მომენტი რომ დაიღა და კი ჩემ თავს ვირჩევ, ჩემ თავს ვიყვარებ, ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ ჩემს მომავალზე რა. იმიტომ რომ აქ შეიძლება ეგ სიტუაცია უკვე არაერთხელ მომხდარა, უკვე იყო ეს სიტუაციები თქვენ ცხოვრებაში და ამიტომ ну უკვე
ადამიანი აი აქ ამ შემთხვევაში ირჩეს თავისთავად და ფიქრობს რომ მე უნდა წავიდე წინ. აქ არ არის ისეთი მომენტი რომ თქვათ ეხლა თქვენ გლოვობთ, არა, თქვენ არა. აი აქ გოგოლო თუ თქვენ ზიხართ ეხლა და ტირი ხართ, ეს არ არის თქვენი პოზიცია, იმიტომ რომ და საერთოდ ეხლა შემიძლია გითხრათ რომ ეხლა ზოგჯერ გოგოები წერენ რომ ექვსი თვე არ გამოჩენილა, ერთი წელი არ გამოჩენილა, გოგოებო რატო ზიხარ და უცდით ერთი მითხარით რა და თან ისეთი ხმით ამას მეუბნებით რომ მართლა ნუ სამწუხაროა ჩემთვის, იმიტომ რომ ეს თუ მოხდა მე ბევრჯერ მითქვამს თქვენ თუ ხო ნუ თუ უყურებთ და თუ მისმენთ მე ეგეუბნებით რომ ეს ასე მუშაობს, რომ ამ პერიოდში თქვენ კი არ უნდა იჯდეთ და იგლოვოთ რომ რატო მოხდა ეს ყველაფერი, უნდა პირიქით დაიწყო თქვენს თავზე მუშაობა, თქვენს თავზე. იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი ჩემოლამაზება, ჩვენ არა გვაქვს იმისი უფლება, რომ ჩვენ ვინმე შევცვალოთ, ჩვენ ვინმე განვიკითხოთ. ჩვენ სულ ყველა ვართ შექმნილები ღმერთისგან, ხო მასია? ანუ ჩვენ თუ რამე არ მოგწონს სხვა ადამიანს, ის იგი ჩვენ ღმერთს ვეუბნებით, რომ შენ არა ხარ ესეთი სულ ყოფილი, ვერ შექმენი ეს პიროვნება კარგი, მე უნდა გადავაკეთო ეს ადამიანი, ვინ მოგცე ჩვენ მაგისი უფლება, არავის არ მოუწე ამისი უფლება ჩვენთვის. ჩვენ გვაქვს მარტო ჩვენი თავი, ვიზეთ რაზეც და ვიზეთ შეგვიძლია ვიმუშაოთ, ჩვენი სხეული გვაქვს, ხო? და ამიტომ და ჩვენი სული, ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს თავზე და არა ვიღაცის თავზე. ხო და ამიტომ არის ეს მომენტი, რომ აქ ადამიანს სხვადასხვა კარგი პოზიცია აქვს არჩეული. აქ არა აქვს ეს მომენტი, რომ მე ახლა ამაზე თქვათ ახლა ვიტირებ, ვინერვიულებ. არა, არ არის კარგი სიტუაცია, რა თქმა უნდა, ახლა გულსატკენია, მაგრამ ას თქვენი ახლა მამაკაცი თუ დაუშვოთ ეს ადამიანს, რომ მეფე გამოვიდა პენტაკლების, შეიძლება ახლა საჯარო გაშლა არის და ამიტომ იცით თქვენ, რომ ყოველ სიტუაციას ვამბობ. ეს შეიძლება იყოს არათავისუფალი ადამიანი პირველი ეს მომენტი, ან შეიძლება ან არის ადამიანი, რომელიც არის ეხლა ოჯახში თავისთვის, ან არის ბიზნესი დაკავებული, თუ იცით რომ ბიზნესი აქვს ამ ადამიანს, ან არის უფრო უყურებს ისეთ როგორ არის რაღაც ოჯახში არის თავის საქმეებს აკეთებს, შეიძლება ვიღაცა რემონტს აკეთებს, შეიძლება რაღაც ეს რთულები, რა ვიცი, რაღაც მომენტები, ნუ ყოველ შემთხვევაში საქმიანობს, მოდეთ ასე ვთქვათ რა. ეხლა ჩვენ დანარჩენს ყველაფერს რა თქმა უნდა ვკითხავთ უკვე, კითხვებს დავუსმე და აქედან გამომდინარე გავიგოთ ეხლა რა ხდება აქ. მაგრამ ის რო ცოტა არასასიამოვნო კი არა, ძალიან არასასიამოვნო კი, მაგრამ ნუ ნახოთ ეხლა. ნახოთ ახლა როგორ აინა რას გაჩვენებს და რო მანარას გამოვიყენებ, იმიტომ რომ ახლა ასეთ ფორმატში შემიძლია გამოვიყენო მანარა. ჩვენ ახლა ოკოგოგოები ვინც ახლა ტაროს სწავლობს ჩემთან, მოინდომეს მანარას შესწავლა, იმიტომ რომ მანარა ურთიერთობაზე არის არაჩვეულებრივი, არაჩვეულებრივი და ამბობს ისეთ რაღაცებს, რომ ზოგჯერ შეგიძლია შენც არც აღიარო შენც ავში რა, აი თქურულე, საიდან იცელი, აი მეჩხობოდი ხოლმე, საიდან იცი შენ. კარგით, ნახოთ ახლა. რას ფიქრობ ახლა აი იმ მომენტზე, აი თქვენი პარტნიორი, რაც ხდება ახლა? რაც ხდება ახლა? რას ფიქრობს? იმაზე აი რა ხდება მე თქვენ შორის. თქვენზე რას ფიქრობს? მისი გრძნობებით ნახოთ. რა არ შეუძლია რომ მან მიიღოს? არის ზოგჯერ ესეთ რამე, თქვა ურთიერთობა, რასაც ნუ არ მინდა, ვერ მიიღებ ამას და უშოთ, ხო, რაღაც მეუღებელი აქვს მაგისთვის, ნახოთ. აი ეხლა ამ პერიოდში უნდა ელოდოთ თუ არა მისგან რამე ქმედებას, ეხლა ესეც ნახოთ. რა ჩაიფიქრა თვითონ, აი მაგას რა აქვს ჩაფიქრებული საერთოდ ამ თემასთან დაკავშირებით? რას ფიქრობს თქვენზე ძილისწი? ესეც ვკითხოთ ახლა, ხო? თავის თავს რას ვერ პატიობს? ესეც ნახოთ. რა უკვე დასკვნები გამოიტანა? რა გადაწყვეტილებებს მიიღებს? აი მოდეთ ავიღოთ ერთი კვირის განმავლობაში დავუშვათ, ხო, რას მიიღებს, რა გადაწყვეტილებას მიიღებს.
ეხლა რა შეიძლება იყოს აი ესეთი გამაღიზიანებელი ფაქტორი მისთვის? ამ ხართ თუ არა თქვენ მაგის გეგმებში საერთოდ სამომავლოდ? Ну, рад к маму, да, вкидывать оба паузы, аресту, да, со сроли. А как, ну, если да, вот эти дружи, а когда я с Гави год, мага, майнц, икос, икос. Да, ведь, вот, хо, первое, я хочу, ну, вкидывать, раз, раз, пикропс, эсэ, хот, кэнс. Ну, ахла, а крах, тэба, нахат, раз, пикропс, эсэ, да, мне не симарт, ли, гитхрат. Чем излия, албат, гага, харот. Ро, эсэ, да, мне не, ахват, пикропс, ро, принцип, ше, эс, рад, смохта, ну, эсарис, а ну, ригити, мовлина, такой инсуртирту баш. И мы там здесь, я нахат, пентакли без нефит мачуна тави, там сакмияну, скажи, сакмия битвар, да кавы були, и мы там, арт из ару курупсет оба ам ситуация, а и серу да ушват, ну, морче да дава срулет, койла перера, а хат сегет энергия, там он видя, мы там, распикрупс, а я маспикрупс зустат, ра. Ки, митором рогур арис, но эсэ онда момухтары иго, ра. Угу. Па, ну, а эсэ гэрэвэ меубнэба, ро эсэ арис пауза да колапэрэ шэйцэбэ. Тхо ба эсэ рогур арис. Шэлэ ба адамянс кондэс рагац цуалэ ба дэ хасиады, да эс хасиадэц магазэ вэтгоба мукмэдэц. Ну, внахот шэмдэ гэрэ асква, чуэнэ бэн, чуэнэ да мэрэ уку мэхтэбэт киде. Ткэн зэрас пекропс. Ну, гугойбо, а эхла распикробс, да, в принципе, манараши, кошки, арканы, ничнавс, има сроца, ми магастан, а ну, уртвертуба, ар срулдеба, пирикит, эс арис симпаре, а я кам шам тховаши, арис симпаре, ро. Шейдзлеба, тква, да, ушват, эхла, квензе шейлеба, распикробс, и цит, ак, ми, ро, ткен тютен залени, сетим, аре, адамияне, харт. Да схвата шорис, мне еще мизли от кваро, а ну, эсэ дамяне, пикропс, ро, ткэн твитон, харт, рагац миси эрдгули, ра, царунда иго, сай, ткэн эрдгули баши, мага схвата шорис, ай, чуя ареба, ареба. Ну, хо, ай, арсад арцава, чем ган, гай, гет, аки, арсад арцава, миру мивал, эс заам агра дамптеба. А ну, ак арис рагац гёбнебе, че, либо ткэн эха нерой псиш, либо тири харта, амдрос, эсэ дамяне убрал че либо габразовис, ну, а если ты умнишнел урагаца, то зогдир арис, ром, розет, арис, если розет квентавзе мушал, то кохо, розет квентавзе кое апасет, да схванайрат укоробс, ткен аракцет, урат гэбас, эсэ траме, всем тру че либо ак умнишнел ураме мохта, рад че либо уко ико араэрт хэлда, убралот, ну, киде мохта. Да ткен эхла нервиулуб, да андрос эс вообще ар нервиулубс магаз. Но джер-джер-бет мяк нервиулубас верф хэ дава. Битеро ак пиликит дарцмунне були, ро ткен арса дарцла хвалт визган. Ай гэти позиция арис, ра. Грдзноба. Грдзноба, грдзноба, ак арис рогур. И цит принципши. Чем я из гогу? Да рогур цминда и симовикцы. А я с этой грызуноба акама сам цучше. Да раз из эсяк это псеха не робзе там ашобс. Не робзе там ашобс. Чем из ее гитрат. Эсэх ларис рогур и цит. И ай мартла гёбнемет. Эсэх ла убрал супта манипуляция бихтеба. Раз из эсяк это псеха. И мы тоже акнахат. Залена смешное лувание хард кон магисту. Скайгет. Залена смешное лувание хард магам. Раз это акетепс садамияне. Акетепс амас шегне булат. Куа унда вас цавло. Ай гэти рагаца арис ак. Куа унда вас цавло. Геубнебит. Рагац ткен суткилан. Мага ткен ар нерви улуб. Тара чон ход кутру ткен цар нерви улуб. Тво сигнификация. Гвалина гванаха. Гай. Жемде гев нахват эхла чуэн. Раз вер игэпс, эсэ дамияне, раз вер ми игэпс. Ну, ак раз вер ми игэпс, ро, ткэн, нцит рогур арис, ак саэр, то троца, айт квэн ро, икот схвиси, амас вер ми игэпс.
ანუ მარტო აი ფიქრიც თუნდაც იმაზე, რომ შეიძლება ეგ ვინმესთან იყოს სხვასთან, ამას რა ვიცი რა, ისე დღეში აგდებს, რომ მიტომედეს თუ ქონდათ უკვე თქვენ სექსუალური ურთიერთობა, ეს вообще წარმოუდგენელი. არა, ვერ მიიღებს მაგას. ვერა, ამაზე შეიძლება გაგიჟდეს, გადაერიოს, რომ აი даже ეს ფიქრები, რომ თქვათ მაგასთან მოდის, რომ თქვათ აი ხო შეიძლება რომ სხვასთან იყოს, ან ხო შეიძლება სხვისი გახდეს, აი ეს უკვე აგიჟებს. არა, არა, აი ჯობია ეგ არ იყოს რა, ეს არის რაღაც მაგისი საშინელება. კი ბატონო, ნახოთ შემდეგ. ეხლა რამეს უნდა ელოდოთ თუ არა მაგის დამოქმედებას? ეხლა არაფერი ისეთი არ მოხდება, იმიტომ რომ ეს ადამიანი ახლა ეს თავისთვის ჩვენი ვრაც ადღაც, ეს ამ შემთხვევაში მან არა შემზე მზე სარკანი არის უბრალოდ ეგოისტობა საჩვენოს, როგორ იცით, რომ ისედაც ძალიან კარგად ვარ ჩემთვის რა, ანუ რაღაც უკვე ეგოისტური პოზიცია კი. ჯერ ეხლა რო გითხრათ, ცოტა ნუ ცოტა არა გაბრაზებულია, კარგი, გაბრაზებულია და არის ეხლა რაღაც საქმეებს აკეთებს ოჯახში თუ რაღაც. არა, ყოველ შემთხვევაში ჯერ მაგას უნდა გაუაროს ამ ყველაფერმა, უნდა დაფიქრდეს. და მე უკვე რაღაცა მიიღებს გადაწყვეტილებას, ნუ აქ სიყვარული არის, გაიგე, აქ უყვარხარ თქვენ ყველა ვარიანტში და ამიტომ ცუდად დაელოდეთ მაგას ახლა, ცოტას რო ცუდად გახდება თქვენს გარეშე მოენატრებით და საწავა. აქ ესეთი პოზიცია, არანაირი ესეთი მომენტები აი აქ არ არის, რომ თქვენ ამაზე ინერვიულოთ, აი საერთოდ. ნუ კიდევაც ვამბობ, თქვენ არ სერვიულობთ, ვისაც რეზონირდება ხა სიგნიფიკაცია რა. ნახოთ ახლა ჩვენ. Так. Нахот эхла чуен, ра чай пикра. Ай геубнебет, маган ра чай пикра. Ай цота шоридан укурепо. Шори да як нахот кализис. Тухедав да ик укан китхулопс месседжерс да каце арис укан. Ну ха эцит ра эс эхла дарзмунули арис, ро ткуна ну глови аре калеви зихар да тири хар да. იჯდეს და ელოდოს ახლა, როდეს მე მაგას რამეს მიწერ. გაიგეთ? ანუ ეს რაღაც ისეთი მომენტია, რომ ეს ჭკუის სწავლება უნდა თქვენზე, იმიტომ რომ აქ არ წამსვლელი არ არის, თქვენ ხართ ის ქალი, რომელიც ახლა მაგისი არის და მაგას ვინც რა არ უნდა გააკეთო, ის აი მყარე ეს არის და სხვა არავინ. ნარვესი ჩემოლამაზებ და კაი ნახოთ ახლა ჩვენ შემდეგე. რამე რას პიკრობს? ძილისწინ რას პიკრობს თქვენ? Ну, ისეთ რას პიკრობს, რომ საერთოდ თქვენ ხართ აი ისეთი ადამიანი, რომელიც მაგას, ანუ თქვენ ხართ მანიპულატორი, თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც უნდა რომ გააკეთებინოს მას ის, რაც მას უნდა. ანუ ნახეთ როგორი მომენტი. მაგას ახლა აი ბრაზდება იმაზე, რომ შეიძლება თქვენ უფრო აი თქვა გაქვთ თქვენი ну როგორ თქვა ახლა, მინდა რომ იყოს ასე, ну თქვენი აზრი უნდა გაიტანოთ რა, აი ეგეთი მომენტი, რომ თქვენ აქ მაგასე ცდილობთ რომ манипуляция გააკეთოთ ყველანაირად, ანუ ყველაფერი უნდა იყოს ისე როგორც თქვენ გინდათ, მაგრამ ამას არ უნდა, ეგეთ ცდილობს მაქსიმალურად რომ რაღაცა ეგეცნაამდეგოთ, მაგრამ ეტყობა არ გამოდეს ეს და ანუ манипуляტორი, ანუ ისეთი ყველაფერი უნდა აი თავისი უნდა გაიტანოს რა, აი ეგეთი რაღაც, ეგეთი ფიქრები აქვს თქვენ. ნუ აქ გითხარით, ცოტა გაბრაზებულია ჯერ, ამიტომ ხა რაღაცებს რო იფიქრებს არ ენერგიულად ხა თქვენ მაგაზე რა. რას ვერ პატიობს თავის თავს ახლა ეს ადამიანი? აი რას ვერ პატიობს და ზუსტად რო ეს სიტუაცია რო შექმნა მაგან, გაიგეთ? რო ეს სისულელი რო გავაკეთე რა, რო წავიდე, შეიძლება კარები დააბრახულა და წავიდე. ამ შეიძლება კარაფი ისეთი მნიშვნელოვანიც არ იყო და ადგა და წავიდა ვითომ. რაღაცა ჭკვიანური გააკეთა ხო თავის ჭკუეთ, მაგრამ ეხა თვითონ ნერვიულობს. მართლა ნერვიულობს, რომ თან პლუს კიდე მანძილი არის თქვენ შორის და ნუ კი ბატონო, ანუ
იმას ვერ პატიობს, რომ რაღაც არა ის სულელური ის გავაკეთე რა, манипуляция, რაც არ უნდა ყოფილიყო რა. ამაზე კი ბატონო. ძალიან დიდი ნერვიულობა აქვს, ფათაშო, რაღაც რაღაც 3, 4 მაღალი არკანია, იმიტომ რომ ეს მართლაც და ნუ რაღაცა ხოიცეთ, რომ თქვი თქვი და ეხლა ეთყობა ესეთი ხასიათის ადამიანი არის, რომ არც თან ნერვიულობს, გაიგეთ, თან ძალიან უჭირს, რომ ცდილობს, რომ დამშვიდდეს, მაგრამ ამავე დროს ხასიათი აქვს ისეთი, რომ თქვი და ეხლა როგორ გავაკეთო პირველი ნაბიჯი, გაიგეთ, ანუ ეს ხო მე ხო თქვი რაღაცა, ხო? მე რას ველოდები შენ, რომ გოგომ და დაიწყოს კი? რას ველოდები და მინდა შეხვედრა, რას უნდა შეხვედრა, ბედნიერება უნდა, ანუ ეს იყო როგორ იცით, აი ზოგჯერ არის ხო ცოტა ფიცხი ხასიათები რო აგახვა კაცებს, ეხლა უამრავლესობას და უბრალოდ აი ჯერ გააკეთა თქვა და მე დაფიქრდა, რომ ეს რა გავაკეთე, რა სისულელი გავაკეთე, ის ის გავაკეთე, ხო? მაგრამ უკვე გავაკეთე. ეხლა უკვე ხასიათი არაძლევს საშუალებას, რომ ადგეს და შეცვალოს, მაგრამ დაანტიკრობს, რომ ნუ არა უშავს, ცოტა იწვნიოს, იჯდეს ეხლა იქ და მელოდოს და ენერგიულობ. და ამ დროს არის ის, რომ თქვენ თუაც არ ნერვიულობ. ნუ ვისიც არის ეს გაშლა ნამდვილად ცოტა შემიძლია იქ გითხრა რა. კარგით, ნახოთ ეხლა. ანუ რა დასკვნა უკვე ნუ გააკეთა მაგან ახლა რა დასკვნა? Ну, ის დასკვნა, რომ უნდა ჩუმად ყოფილიყავი რა, იმიტომ რომ ეს თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მაგისთვის, გაიგეთ და მაინც ვერ შეგწვის ვერანაირად ხასიათი, ვიცეს მაგან, ну, რა ვქნა ეგეთი ხასიათი აქვს. ეგეთი ადამიანი არის, ხო? ანუ ისეთი ახლა ხდება ძალიან კარგად, რომ თქვენ ხართ ესეთი, თქვენს კაი ხასიათის ის ხართ, ტიპშა ხართ რა ასე თქვა. იმიტომ რომ აქ ნახეთ, თქვენს ეს ხედავს მაგის როლში, თვითონაც რო მაგი, ანუ აქ ორი ძლიერი პიროვნება, ხო, შეხვდა. თქვენს გაქვთ თქვენი მური ხასიათი ამასაც, ხო? და მაინც ახლა რა დასკვნა გამოიტანე, აი სუტყვილა დაუშვოთ ახლა ბრაზდები რა, იმიტომ რომ ნუ ტიპია ესე, თქვენ ძალიან აქტიური ეთყობა ესეთ ენერგიებში ხართ, რომ რაც არ უნდა გააკეთოს, მაინც თქვენ თქვენსაც გაიტანოთ, ხო, გაიტანოთ. კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო და ამიტომ არის, რომ აქ ახლა დასნა გამოიტანე, რომ აზრი, აი პრინციპში გაბრაზების აზრიც არ არის. ეხლა როგორ არის, იცით? Ну, а ეგეთები ხართ რა, ორივენი ხართ, მასეთი, მასეთი ხასიათის, იმიტომ რომ ეს უცბად გაბრაზდა, გააკეთა რაღაც წინდახედულობა, აი თითქოს აი წინდახედული უნდა იყოს, ან даже როგორ აიცით, ანუ აი აზრი არა აქვს, იმიტომ რომ აქ არის ძალიან როგორი მომენტი, იცით, პრინციპში მაინც ეს მიზიდავს, გაიგე, აი ეს აი თქვენი ჩხუბი, თქვენი კამაძი, თქვენი აი ეგეთი მომენტები პირიქით ამას იზიდავს, გაიგეთ რა ხდება, პირიქით და მაინც მიყვარს, გაიგეთ, მაინც ჩემია. ანუ ეხლა სუნთლად ეხლა ისეთი ქალი, რომელიც რომ ყოფილიყავი ძალიან ზეწმარი, მშვიდი და ლაგებული, არა. ამას ეთყობა ეს სულ რომ ცეცხლისზე რომ ნავს რო ასხავთ, ხო, ეს უფრო აი მოსწონს რა ამ ადამიანს და там плюс კიდე თქვენ არა ხართ ეს ქალი ეთყობა, რომელიც ახლა გაეკინოს მაგას, რომ არიქა შენ შემოგევლი, ოღონდ შენ დაბრუნდი და ყველაფერს გპატიო. არა ხართ თქვენ ეგეთი ადამიანი და ამიტომ ეს კიდე უფრო მაგაში აღვიძებს ამ ცეცხლს და ნავს. კაი, ნახოთ შემდეგი რა ხდება. რა გადაწყვეტილებებს, ხო? Так, раз изავს. Ну, нахат им периодში, რა გითხრათ, მაგასთან ჯერ მიდის აი ეს რაღაცა შინაგანი ბრძოლა, დაუბრუნდე, არ დაუბრუნდე. ანუ მივწერო, არ მივწერო. რა გავაკეთო, დავრჩე, არ დავრჩე, სხვათა შორის, აი აქ ეს მომენტები მაგას რა, აქ მიდის შინაგანი ბრძოლა, ძალიან სხვათა შორის, ახლა რთულად არის, ახლა ამ ну, там თქვენთან უნდა, თან არ იცის რა გააკეთოს, გაიგეთ, კი ბატონო. ა გოგოებო, აქ როგორი სიტუაცია იცით კიდე? ა დუნდაც რა დასნა გამოიტანა.
დასკვნაკიერებაც რავად ესე რა ქვია. ნახეთ, მე გეტყვით. ეხლა აქ შეიძლება როგორი სიტუაცია იყოს. ვიღაცისთვის გოგოება, ხა მე არ ვიდახარო ყველასთვის, მაგრამ ნახეთ. თუ არის აქ რამე ისეთი თქვენს შორის რამე სხვაობები, თუ არის თქვენს შორის ისეთი მომენტები, როცა თქვენ დაუშვათ ან მანძილზე ხართ, там за шорма шорманзилце ан даушва თქვენ შეიძლება даже სხვადასხვა ქვეყანაში ан даушва თქვენ ну марта ისეთი კონდა ისეთი სიტუაციები რომ ну короче აქ ერთ სიტყვით რა ეს ადამიანი შეიძლება შეეცადოს ან ვინმეს გაცნობა ან შეიძლება თქვათ ну садми, რა ვიცი მე. ეს შეიძლებაც მიხვდება ეგ, რომ არ შემიძლია, არავინ არ მინდა. ანუ როგორ არის ზოგჯერ ნახეთ, ზოგჯერ პრინციპში კარგიც არის, როცა ადამიანი თქვათ, ახლა ну სადოს თქვათ, ხო? სადმე წასვლა, მე არ ვიძახე ახლა, თქვათ, ახლა ვინმე ქალთან ну სექსუალური ურთიერთობაზე არ ამაყლაპარაკი. უბრალოდ ახლა არის ზოგჯერ ეს მომენტები. რომ დარწმუნდეს, რომ მართლა თქვენ ხართ ის ქალი, ვინც მას სჭირდება. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, ეს იქნება კიდე მესიჯი ბიჭებისთვის. ზოგჯერ არის როგორი მომენტი. როცა ქალს უყვარს თავისი კაცი, ну ჩვენ კაცებზე ქალზე მე ხომ ამ დროს ვსაუბრობ. ჩვენ ხო ვეუბნებით, რომ შენ ხარ ყველაზე კარგი, შენ ხარ ყველაზე ლამაზი, შენ ხარ ყველაზე კაცური, შენ ხარ ყველაზე მიმზიდველი, შენ ხარ ასეთი და ასეთი, იმიტომ რომ გიყვართ და ეუბნებით. ეხლა ამ დროს რატო არის თქვა, რომ კაცს მაგალითად, ну, იზრდება, იმიტომ რომ მაგ ეგო, ხო, აქვს ძალიან ისეთი კაცებს, რომ ამათეს ჭირდება. ეხლა როცა თქვენ ამას სულ ეუბნებით, ამას უკვე წარმოდგენა უჩდება, რომ მართა ეგეთი ვარ მე. და ზოგჯერ არის სიტუაცია, როცა თქვათ, აი, თუნდაც მე ხო მაგარი ვარ, მე ხო ძლიერი ვარ, მე ხო ყველაზე, ну, რაღაცას წაული ვარ, ხო? და ხდება ისეთი სიტუაცია, სადაც ну, ან ეუბნებიან ან ექცევიან სხვები ისე, რომ საერთოდ იქ ვერ გრძნობს თუ მაგას ხო, ну, ანუ მიდის ისეთი განწყობით, რომ ყველაზე მაგარი მე ვარ. იმიტომ რომ თქვენ ეს ჩაუნერგეთ. მივიდა იმ რაღაცა საზოგადოებაში, შეიძლება იქ სხვა ქალებიც იყოს და იმ არც ერთმა ქალმა არ შეხედა მას იმ თვალებით, რა თვალებით თქვენ მას უყურებთ, ეს ხო იგრძნობა. და რაღაცა სიტუაცია ისეთია, რომ ეს კაცი დაიბნა, რატო? მე ხო მაგარი ვარ, ხო? მე ხო მაგარი ვარ, ვერ გავიგე, რატო არ, რატო ფიქრობს ჩემს, რატო არავინ არ მიყურებს მე ისე, როგორც ვთქვათ, ეს გოგო, ის ჩემი საყვარელი გოგო მეუბნება, ხო? აი ეს არის ზუსტად და ამ დროს მე ბრუნდება უკან, იმიტომ რომ ხდება ძალიან კარგად, რომ ეს კიდე შეფასება თქვენ რომ მაგას ჩაუნერგეთ, ეს მოსწონს და უნდა და სხვა ვერავინ ვერ აძლევს მაგას. გაიგეთ, აი ეს მომენტი და კაცებს საერთოდ უყვართ როგორი მომენტი მაგათვის, ახლა ქალებს უფრო დიდი დიაპაზონი აქვს საერთოდ ემოციების და კაცებს ისე არ აქვს რა და ამიტომ ჩვენი გაგება უჭირთ ქალებს და და ის რომ ვერ მიიღო იქ სადღაც ეს ზუსტად მომენტი ხო, რომელშიც თქვენ აძლევთ. იფიქრა რომ არა, მე დაუბრუნდები ჩემს ვარსკვლავს, იმიტომ რომ ხო და კაცს უყვარს აი ეს მდგომარეობა, ანუ თავისი განცდა, ასე თქვა, თქვენს გვერდით, თქვენასაც აძლევთ მაგას. გაიგეთ, აი ეს არის მაგისთვის მნიშვნელოვანია და ამიტომ აქ არის ასე თქვა ისევისი მირჩევნია მე ჩემი გოგო. გაიგეთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც მაგას აი აძლევთ იმას, რაც მას სჭირდება შინაგანადაც, ხო ხვდებით რა?
ანუ თქვენთვის არის ეს ვარსკვლავი, თქვენთვის არის ეს ყველაფერი, თქვენთვის არის ეს ესეთი მნიშვნელოვანი და იქ არ არის, ანუ არ არის, ხვებთან არ არის ეგრე. Так, რა აღიზიანებს ახლა ჩვენ ვკითხოთ ხო? იმე აქ როგორ აურიე? გოგო რა აღიზიანებს? აი ცეთ რა აღიზიანებს? მე გეტყვით თქვენ ახლა. აი თქვენ თუ მაგას ექცევით როგორც პატარა ბავშვს, ეს აღიზიანებს. თქვენ თუ ახლა, იმიტომ რომ როგორ არის თუ თქვენ შორის არის სხვაობა, მაშინ შეიძლება თქვენ ან დაუშვოთ თქვენ როგორც ექცევით ხოლმე, აი კარნახობთ, რა უნდა გავაკეთო, სად უნდა წავიდე. აი პატარა ბავშვი, აი როგორ თუ ექცევით მაგას, ხო? არ გაცივდე, საჭმელი ჭამე, აი ეგეთ ეგეობნებით, ეს არის დედის როლი, ხო? აი ეს აღიზიანებს, როცა თქვენ მაგას ექცევით, როგორც პატარა ბავშვს. ეს დაიმახსოვროთ. და ნახოთ ახლა თქვენ ხართ თუ არა მაგის გეგმებში. ეს ადამიანის თუ თქვენზე ფიქრობს, თუ წარსულზე ფიქრობს და სულ სხვათაშორის ახლა რო გითხრათ ახლა, რა თქმა უნდა ხართ აბრაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ აღიზიდაც ხართ. კი, რაზელა, კი. კი, ბატონო. 100%-იანი, 100%. ეს ადამიანი იცით რა, ეს თქვენ არჩეული ხართ მისე. მაგრამ თქვენ უკვე აგერჩიათ, გაიგეთ, აი ან სულის დონეზე გინათ. ეს თან ახლა ის როგორი ეს არის სიყვარული, რომელიც მოვიდა და აი დალოცვილი სიყვარული, აი ასე ვთქვა. და ამიტომ ახლა აქ რა თქმა უნდა თქვენ ხართ ის რჩეული და აქ რო გითხრათ, რომ სადმე პირიქით, ამას შეიძლება ეშნოს თქვენ არსად არ არ გაიქცეთ მაგას. არა, აქ უკვე даже როგორ გითხრათ, იცით როგორც არ უნდა იყოს, იყოთ უყარ ხართ მაგას. ნუ კარგით, ახლა აქედან ავიღებ. პაუზა თუ დასასრული მე გითხარით, ისედაც გავიგებ ჩვენ. არა, ეს ადამიანი, ეს აქ არის დაბრუნება. კი, დაბრუნება. აქ არის პაუზა, 100%-იანი პაუზა. აქ რაღაცა შეიცვლება ახლა თქვენს ურთიერთობაში უეჭველი, მაგრამ აქ როგორი მომენტი ისეთ რაღაცა თქვენში მიდის ცვლილება. ცოტა ხანი იქნება სიტუაცია ისეთი, რომ დაუშვათ. Ну, ჯერჯერობით არის ცოტა სიცივი კი არის თქვენ შორის, მერე უკვე დაბრუნდება ეს ადამიანი ყველა ვარიანტში. რა დაბრუნდება, მაგრამ ცოტა აქ რაღაცა სხვაობა გაქვთ თქვენ, ან ეროვნება, ან რელიგია, ან წლოვანება, რაღაცა ეგეთი მომენტები არის, მაგრამ აქ არის სიყვარული და არც არ გაგიშვებს ეს ადამიანი. უბრალოდ ცოტა რაღაცა მართლა პაუზა გაქვს, თან ძალიან უმნიშვნელო და ქალის ახლა ჩვენ ძალიან მაგარი ინტუიცია გვაქვს. ანუ კაცესაც ზოგს იმისთან აქვს, რომ ქალის სჯობია, მაგრამ აქ არის სიტუაცია და თქვენ ძალიან კარგი, იმიტომ არ ნერვიულობთ არც ერთი და არც მეორე, იმდენად რომ ისეთ რომ ეს უბრალოდ არის დროებითი პაუზა. ამიტომ გოგობა, თუ ახლა ვინმეს გაქვს ძალიან აქ დიდი პაუზა, რა გითხრათ, ხო, ეს უკვე პირადად უნდა ვნახოთ ჩვენ და გავარჩიოთ რატო გაქვთ ეგეთი რამეები, თორე და იტყობა და თქვენ რა სიხარ და უცდით, ნუ რა თქმა უნდა თქვენი არჩევანია რა ზელაპარაკე, მაგრამ მაინც ახლა ეს უკვე სხვანაირად გასარჩევი და აქ შემიძლია გითხრათ, რომ ეს პოზიცია ვინც გაეგო, ეს არის აი მართლა პაუზა. კარგით, შემოსიხარულებ, გელოდებით ახლა კომენტარებში, მომწერეთ რამდენად რეზონირდეთ, რამდენად თქვენი ეს გაშლა და თქვენი კითხვებიც დაწერეთ. კითხვები რას გულისხმო გოგობა? კითხვებს თუ თქვენ მე მომწერთ, მე ვერ გიპასუხებ. მე კითხვებზე ვპასუხობ ჩემთან გოგოებთან კლუბში, იმიტომ შევქმენი ეს კლუბი, რომ თქვენ შეგეძლოთ ახლა იქ დამისოთ კითხვები, რაც თქვენ გინდა და პლუს კიდე მე ყვაძლევ პრაქტიკებს ჩვენ, ახლა იქ ტრენინგები გვაქვს ბევრი საინტერესო და ამიტომ და ძალიან ისეთი სიხრცე გვაქვს, რომ სასწაული, ამიტომ მოგბრძანდეთ, ლინკი არის ვიდეოს ქვეშ. შეგიძლია Telegram არხზე არის ეს ჩვენი კლუბი შექმნილი. ყველა იმ რომ ეკითხებით, სად არის თქვენი მედიტაციები, ჩემი მედიტაციები, სულ ყველა არის კლუბში, იმიტომ რომ ნუ ასე მომიწია, რომ დავხურე ის არხი, რომელზეც იყო ეს მედიტაცია, მაგრამ კლუბში არის შენახული ყველანაირი მედიტაცია. მოგბრძანდეთ, სიამოვნებით.
დაგეხმარები, თუ რამე შემიძლია ვიყო 20 საჭირო.